Didi maloba, badonu tavshdomarev, zurpaso megobrebo, deputatebo, mi minda qelas maloba gadagixadot, dghevandeli angarishis mosmenistvis. Mi vpikrop miuxedavat chveni destruktsiuli radikal opozitsiis zdelobisa, mati provokatsiebisa. Saintereso dghe kunda chven mogvetsa shesazrebloba rom kidev ertkhel chven ჩვენს ხალხს და ჩვენს დეპუტატებს და ჩვენს პარლამენტს ჩავუბაროთ ანგარიში. Გვესაუბრა იმ მიღწევებზე, რომელზეც ჩვენ დღეს ვისაუბრეთ. ფიქრობ, შედეგები საკმაოდ შთამბეჭდავია, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ არის დამაკმაყოფილებელი შედეგები. Ჩვენ კიდევ მეტი უნდა გავაკეთოთ ჩვენი ხალხისთვის. Რჩება ბევრი გამოწვევა ქვეყანაში, როგორიც არის სიღარიბე, მუშაობის კლავაც მაღალი დონე, სხვა გამოწვევები, რომელიც უკავშირდება ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების ოკუპაციას, ქვეყნის გამთლიანებას, გაერთიანებას. Ასევე, რა თქმა უნდა, ჩვენ ვისაუბრეთ ევროპული ინტეგრაციის გზაზე, მიღწეულ პროგრესზე და ასევე მოსალოდნელ შედეგზე, რომელზეც ჩვენ ყველანი ერთად მუშაობთ და მუშაობთ. მთლიანობაში მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენთვის მთავარი არის მშვიდობის შენარჩუნება, რომელიც ჩვენ შევძლეთ და შევინარჩუნეთ, გარანტიცეთ სტაბილურობა, რომელიც არის საფუძველი ჩვენი ქვეყნის განვითარების. Მშვიდობის გარეშე, სტაბილურობის გარეშე, რა თქმა უნდა, არც ეკონომიკური განვითარება იქნება, არც ახალი სამუშაო ადგილები შეიქმნება და საერთოდ ყოველგვარი პერსპექტივა დაეკარგება ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ხალხს, ჩვენს შვილებს. Და ბოლოს მინდა თქვა რამდენიმე სიტყვით აღნიშნო პოლარიზაციის ხარესზე, მინდა თქვა კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ყველასთვის არ არის სასიამოვნო აი ეს პირადი შეურაცხყოფების მოსმენა, მიუხედავად რა თქმა უნდა ჩვენი ასე თქვა მცდელობისა, ჩვენი დესტრუქციული ხელმოცარული და კიდევ მეორებ მართლაც დეგრადირებული ოპოზიცია ცდილობს ყველაფერს, რომ რაიმენაირად მოახდინონ პროვოცირება, ადამიანს მიაყენონ შეურაცხყოფა, მათ არაფერი არ დარჩენიათ გარდა ერთისა, რომ რაიმენაირად კიდევ უფრო მეტი პოლარიზაცია შემოიტანონ, დაძაბულობა, შფოთვა, ქაოსი, არეულობა. Შემთხვევით არ დავარქვით ამ ადამიანებს და მათ პარტიას ომის პარტია, ნგრევის პარტია, ქაოსის პარტია და სიკვდილის პარტია. ყველა ეს უბედურობა, რაც მათ მოუტანეს ჩვენს ქვეყანას და რაც მათ მართველობს უკავშირდება. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან ჩვენ კიდევ უფრო მეტი უნდა, მეტი გონიერება უნდა გამოვიჩინოთ, მეტი მოთმინება ვმართებს, ვინაიდან ჩვენ ვართ ხელისუფლება. მე ასევე მინდა, რა თქმა უნდა, არავის არ უპასუხებ, მაგრამ საერთოდ ძალიან სამწუხარო, როცა შვილებზე გადადიან, ეს მიუღებს, ეს არის წითელი ზღვარი, წითელი ხაზი, ეს ყოველგვარი ამორალურობის და უზნეობის დამახასიათებელია. მაგრამ მე მინდა ყველა ჩვენს მტრებს უსურო მშვიდობა, ჯანმრთელობა, მათ შვილებს მინდა უსურო ჯანმრთელობა პირველ რიგში, წარმატება, ბედნიერი მომავალი და ჩვენი ქვეყნის გამთლიანება. დიდი მადლობა. მადლობა. Adlovam. Adlovam premier ministrom.